ამჯობად ქემოხდით NTV-ს დღეს მე ვიდეოს გადავიღებ ჩემი მეგობარ ანა მეკაძესთან ერთად. დღეს ჩვენ გადავიღებთ გაბუნიები მოასწარი დროში და მოდი დავიწყოთ. ერთი წუთი უნდა დავინიშნოთ. და მე ჩავიფიქრებ ახლა ასოს ამას ვეტყვი და ერთ წუთში უნდა მოასწროს ანიმ ხუთი საგნის ბარათ იმასოზე იწება და მოდი დავიწყოთ და მიდი დროზე წამზე მიჩაერთო შენ და მოიძებნო აზე მიდი დაიწყე აზე ნივთს ეძებ ჩვენი ანა აზე ეძებს ლებენივთს აზე კუკა წეკნი იპოვე დროზე იქნება რა არის? ალამიაზე. მე დიდროზე და მოგვიტანე. ჩვენ დროს და მე დიანი. და დრო დამთავრდა. ანიმ წააგო ეს თამაში. აუ, არა უშავს. ჩემი ჯერია. ეგა ან მეტყვის ახლა ასო ნზე და წამზომი ჩაირთო ნუტელა მომიგე. აა შედარებით ორი გოლით ვისწრე, ხო? ეხლა კიდე 100. თავიდან დავიწყეთ. და ხა ანის უნდა ჩავჩურჩულო 100. და ეს არის კ. კზე კალამი. აჰა. ეს კი ნამდვილი. აი კედელი. კედელი არ შეიძლება. ოი. სანდაი გამე კუკა. კუკა უნდა იყოს. აი ჩემი თვალები. ხო, ხო, იყოს. აი ხე. აი თუ ჩემთანა. აი კინგი. კინგი აიღო. სამი ნივთი აქვს ჯერჯერობით და დროს ნახავთ ჩვენ. მიდი ცოტა. ზე. კოკაკოლა არ მაქვს. ნუზე ბატახტარი. ასე დაზეია. ზე კიდე კუკა. ოი კუშკა. კუშკა. 4 ნივთი მაქვს ჯერჯერობით. ხო, 4 ნივთი აქვს და დრო ცოტა გადარჩა. ზე, ზე. კლასიკა თვითონ წიგს ქრიანთ ნა წიგს. ხო და კლასიკას. აი, ზე. სადავის. აგე. კლასიკა. ხო. აგე, კლასიკა. და ამიმ მოი, გოზუსტა დროში ჩაეტია 5 ნივთი არის. ხო, ანუ ახლა ჩემი ჯერია 5 ნივთები. ხუშკა, ხუშკა. ზესა, კინგი, კლასიკა, კლასიკა, კუტკა და კუტკა და 5 და 5. და კალამი. ხო, და კალამი არის. ახლა ჩემი ჯერია და მოდი დავიწყოთ. ასო, ასო, ანუ ასო ლზე. და ზომი ჩაერთო. ნზე ხო? ნიმონათი. კიდე ლზე რა არის? აუ, ლზე რა. შემდეგი. ლინგი, ლინგი. დასაწყენ ლინგი, ლინგი. ლინგი, კიდე, კიდე. ლოკომოკოს ციგნი.
დრო და დრო ამოიწრა. და მე მე შენ გაქვს ორი ქულა, ეს ორი ქულა და ეს სამი ქულა. შენ სამი ქულა, ხუთი ხუთი. ანუ რამდენი ვთას მოიგო, რამდენი ვთას ერთი ქულა დაგიდა. თუ ერთი ვთ მოიგო, ზერეთ. ეხლა ეტოს ანი 100-ს. ანის მეტყვი 100-ს. ჰალკორი? ოჩა, ზედი იყოა ჰალკორი. ჰაერი. და არის რა მოეწყრა. სამწუხაროდ ასე დამთავრდა ჩვენი ვიდეოც და ან ჩვენი თამაშიც. თუ მოგეწონათ, ჩემი ის 6-5-იანი. დიახ, თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეოები და თვითონ ეს თამაში და ლაიკეთ, კომენტარებში მომწერეთ თუ რა გადავიღო შემდეგში და გამოიწერეთ ჩემი არხი და მიწერეთ ამის თუ შემდეგში არ გადაიღოს. ნახვამდის.